Borjomshi, Agrarული ბაზრის შენობაში მდებარე სამშენებლო და სამეურნეო მაღაზია გთავაზობთ საშემოდგომო ფასდაკლებას. კაფელ მეტლახი და ლამინირებული იატაკი 12 ლარიდან. სახლი შიდა და გარეკარები 199 ლარიდან. შპალერი 5 ლარიდან. თუნუქის სახურავები 12 ლარიდან. ლასმაცის შეკიდული ჭერი 8 ლარიდან. ასევე შეგიძლია შეიძინოთ თაბაშირ მუყაოს ფილები, აბაზანის აქსესუარები, სანტექნიკის მასალები, საღებავები და სხვა მრავალი სამშენებლო და სარემონტო მასალა. მასალების შეძენა შესაძლებელია როგორც ნაღდი ანგარიშწორებით, ასევე უპროცენტო განვადებით. წინასწარი შენატანისა და საკომისიოს გარეშე. შეარჩიეთ არჩევანი ჩვენზე. ჩვენთან ხარისხი ფასზე მაღალია.